სადვარც რომ გავცეთ ნებართვა გარკვეულ ობიექტებზე ამ კომპანიის რომ მათ განაახლო მშენებლობა ჩვენ მოვთხოვთ კომპანია სვეც რომ უახლოეს დღეებში უახლოეს კვირეებში განაახლო მშენებლობა დავაკვირდებით ამ პროცესს და მოსახლეობასთან ერთად რა თქმა უნდა და იმ შემთხვევაში თუ კი აღმოჩნდება რომ კომპანია უუნაროა და ვერ ასრულებს თავის ვალდებულებებს ჩვენ აუცილებლად მაქსიმალურ ძალისხმევას მიმართავთ იმისთვის რომ მოსახლეობა არ დარჩეს დაზარალებული და მოტყუებული. სული მხარდაჭერა მივიღეთ ბატონი კახისგან. ანუ ჩვენ რაც გქონდა, ანუ არც კი დაგვაცა და ასე რომ ვთქვათ, ჩვენი პირობები წაგვეყენებინა აბსოლუტურად ყველაფერზე, ანუ თვითონ გვესაუბრა ძალიან თბილად, ადამიანურად ყველაფერი აგვიხსნა, დაგვილაგა ყველაფერი, ანუ სული მხარდაჭერა ვაქვს ბატონი კახისგან. პირობია ნებართვას აძლევენ, რომ დაიწყონ მშენებლობა. რამოდენიმე კვირაში გაირკვევა თუ აქვთ მათ რესურსი რომ დაიწყონ მშენებლობა დაიწყებენ. გამზარალებელი კომპანია აცხადებდა და თითქოს შორდა მე რისკენ ყოველთვის რომ არ აძლევენ ნებართვებს და ეს ნებართვები ძალიან ძნელად მოსაპოვებელი გახდა ამ კომპანიისთვის. თუმცა ბატონი კახისთან შეხვედრისას მან განაცხადა რომ კვირის ბოლოს ის თავისი კეთილინებით გასცემს ამ ნებართვებს. შეგვიძლია ვნახოთ აღდგენილი მშენებლობა. სვეტი არ დაიწყებს მშენებლობას ამ შემთხვევაში. სახელმწიფოდან გვექნება მაქსიმალური მხარდაჭერა.